ვახო, ჩვენ გვაქვს ესე იგი სპეციალური თამაშები სტუმრებთან და ვანიკო გაგაცნობს ეხლა პირველ თამაშს, რომელიც შენ აუცილებლად დიდი არაფერი გასაცნობი არ არის აქ ჩვეულებრივად. მოკლედ, უნდა ზარი ახლობელთან ქვია ამას, უნდა დაურეკო შენ, ვინმე შენს ნაცნობს და რაღაცები ელაპარაკო და აქ არის რამდენიმე სიტყვა, რომელიც თანმიმდევრობით ავწევ და შენ უნდა გამოიყენო ეს სიტყვები იმ ლაპარაკში. ან შემიძლია ვუთხრა რას ვაკეთებ? არა, არა. შენ ეხლა უნდა დარეკო ადამიანთან, რომელმაც არ იცის, რომ შენ ჩვენგან ურეკავ. უბრალოდ დარეკე, ვისთანაც გინდა, თუ გინდა ცნობილი ადამიანი იყოს, თუ გინდა უცნობი ადამიანი. შენ ვისაც გინდა დაურეკე, უბრალოდ ხრიკი იმაშია, რომ საუბრის დროს, შენ ჩვეულებრივი საუბრის დროს უნდა გამოიყენო ის სიტყვები, რასაც ვანიკო მოგაწვდის და ვერ უნდა მიხვდეს შენი, ასე ვთქვათ, მოსაუბრე ამ ხრიკს რა, რაც ბოლომდე გახვალ, მით უკეთესი. რაც უფრო ანუ რას ბოდავო არ უნდა მithras. ხო, ანუ შეიძლება გითხრას, რაც ბოლოს მით შეიძლება გითხრას ეხლა. მთავარია სახალისო იყოს ეს ყველაფერი და პირობას გაძლევ სახალისო. ჯერ თუ თანახმა ხარ ესეთ თამაშზე. კი. კი ბატონო. ესე იგი მე ეხლა დაურეკავ ცენტრალური კომისიის წარმომადგენელს გირჩიდან, პატრიარქს გირჩის ეკლესიის ბიბლიური თავისუფლების. მრავალ ათეულ ათას ჯარისკაც განმანთავისუფლებელს ლევან ჯგერენაიას. ძალიან კი ბატონო. ნახე რა. ზარი? ეხლა წავიდა ზარი ახლა. ახალს ურეკავს მეფეს პატრიარქი რა, რა პრობლემაა? ალო? ჯგერე რა ხარ? არა მიშავს. ჯგერე დრო გაქვს რამოდენიმე წუთი? ანუ ტელეფონზე ვალაპარაკოთ თუ? ტელეფონზე სალაპარაკო. კი, კი. კაი, აბა მომისმინე. შენ ერთი დონდლო ტიპი გახსოვს? აი, რომ ცოტა ხანი მომისმინე, რაღაცას მოგიყვები და იქნება რამე აზრი გამოიტანო რა. აი, სომხური კარუსელები შენთან, შენ ეხა შენთან რო ცესკოში სამუშაოები მიდის, სომხურ კარუსელებთან ის წინააღმდეგ რა მეთოდი გაქვთ მთავარი? სომხური კარუსელების წინააღმდეგ არის ზოგადად ის არის რა ქვია მთელი ქვეყნის მასშტაბით რაც არის. ხო. მაგაზე იდეაში ახალი არაფერი არ არის გარდა იმისა რომ ბიულეტენებს იმას იზამენ რა ქვია კამერით გადაიღებენ, ჩაიწერენ დათვლას. აჰა, ანუ აი ის მეთოდი რომ რაღაცა დროზე უნდა შემოვიდეს და არა, არა, ეგენი არ არის, არა, კაი, მომისმინე. აი ეს ფაფუკი, ფაფუკი კი არა, მოიცა, ერთ მე რაღაცა ფაფუკი. არა, ის რაღაცა ისინი როა, რა ქვია, მანქანები რო გაქვთ, რა უნდა მაგას, რას ურჭობთ, კრწანისში რო აკეთებთ, 70 უბანზე. რა კრწანისში არის ხმის დამთვლელი ის არის მანქანა. სპეციალური ბიულეტენია და მაგ ბიულეტენზე რაღაცა პასტა მოყვება, მაგ პასტით იმას ირჩევ კანდიდატს ან პარტიას. აგდებ ამ ამ იმაში მანქანაში ყუთიც თვითონ არის და მერე აუ, კახეთში არაფერი არა გვაქვს, აი იქ რაღაცა, აუ, აქ ვერ დაგნებდები ხირხალოდ, რეები წერი აქ. მოიცა, ერთი წამი გაგრძელე. ხო. ხო, ეგეთი აპარატი იქნება იმაში, კრწანისში, ეგ ხმის დამთვლელი. და ფასკუნჯი? ბიჭო. ახლა წამოაყენა, ეხლა სტალინი წამოაყენა ჯგერე. შენ რას ფიქრობ, რას გვისაუბრ? სტალინი რო წამოაყენა, ალბათ დავქვრიტავ და ან აგვაფრთხილებთ. ისე გამოშტერდებოდა, ხო? რავი, აი, ხო არა, სადაც სალამურას იმას შევდა, ერთი და იგივე ზღაპრებს კითხულობდით რა. შეიძლება გაეგო კიდეც ჩვენთვის. მამე ფიქრობ, მახაც იყრიანო ესენიო კაცო, მაგრამ კაცო რას იფიქრებდა სტალინი, არა, ვერაფერი ვერ გავიგე ნაღდათ მაგის დავადი. მოკლედ, დამლოცე მამა. ჯგერე გეხოჭა. დამლოცე. მადლობა. მადლობა ჯგერე, მადლობა. მოკითხვა მთავარი ბიჭებიდან. ჩვენგან, მადლობა. მოკითხვა მთავარი ბიჭებიდან, მოკლედ რა. აი ესენი დალოცე, ესენი. დაგლოცე. მე უკვე დაგულოცე, გადმოგიცა. დიდი პატივია, თავად ესე თქვენი რელიგიის პატრიარქს საუბრობთ რა თქმა უნდა. მადლობა ჯგერე. მადლობა. აბა წარმატებები, კარგი. ეს დალოცული მომიწონა. რა მაგარია, ბრავო. არ, მაგრამ გაართვი თავი, ბოდიში თუ გაწვალეთ ცოტა, მაგრამ რაღაცა სახალისო გამოვიდა. მაგრამ რადგან ასე მოგეწონათ, შეგვიძლია გავაგრძელოთ თამაში, ოღონდ სხვაგან უკვე.